მოგესალმებით, როგორც წინა ჩამოვიდა ახალი სენსორები, ეს გახლავთ Glunos D3 მოდელი. კარგად მოგეხსენებათ, ეს Glunos P3 მოდელები ერთ წლის განმავლობაში ძალიან კარგად ჩემოდიოდა საქართველოში, ძალიან კარგად იყიდებოდა და კარგი გამოხმაურება ჰქონდა. მე რაღაც რიგი მიზეზების გამო შეწყდა მისი წარმოება და დღეს უკვე Gluno გამოუშვა ახალი მოდელი, ეს გახლავთ Gluno D3, რომელიც ზომაში არის Libre 3-ის ხელა და ყენდება όπως მუცლის არეალში, ჭიპის არეალში, ასევე მკლავებზე. ახლა ერთად ვნახოთ, როგორ ყენდება Gluno სენსორი. მაშ ასე, ვხსნით სენსორს, აქ აქვს სპეციალური გასახსნელი არეალი, გავხსენეთ. და რა არის შიგით მოთავსებული. ეს არის ინსტრუქცია, ეს არის ალკოჰოლური სალფეტქი, აი ინსტრუქცია. ვისაც არ აქვს პროგრამა ჩაწერილი, აქ არის QR კოდები, QR კოდები, არის iOS-ის ტელეფონის სისტემის ტელეფონისთვის და Android-ისთვის ცალ-ცალკე. და აქედან ხდება პროგრამის გადმოწერა. ქართულ სივრცეში ადვილად მოიძებნება ეს პროგრამა და მისი ინსტალაცია არის უმარტივესი. აი თვითონ სენსორი. შეხედეთ როგორი ფორმისაა. ეხლა რას ვაკეთებთ? აქ ისრები მიუთითებს, რომ ზედა ნაწილი უნდა გავწიო მარცხნივ, ხოლო ქვედა ნაწილი მარჯვნივ. ჯერ პირველ რიგში ვიღებ ალკოჰოლურ სალფეტქს. ვიმუშავებ ხრის უკანა ნაწილს და ველოდები რამდენიმე წამის განმავლობაში გაშრობას. ესე. შეეცადეთ სენსორი დაიყენოთ იმ მხარეს, სადაც არ გძინავთ. მე მაგალითად ძილი მიყვარს მარცხენა მხარეს და აი ხა სენსორს ვიმაგრებ მარჯვენა მხარეს. და დაველოდები სულ რამდენიმე წამი, რომ გაშრეს ალკოჰოლი, სპირტი გაშრეს. და შემდეგ რას ვაკეთებ? დავატრიალე, ამოვიდა და მზად არის უკვე დასამაგრებლად. არანაირი ორი დეტალის ერთმანეთში ჩასმა, გადასმა, ამოღება და ასე შემდეგ. დავატრიალე, პირდაპირ მოვხსენი და მივადე. გავაჩერე რამდენიმე წამი და ნელა მოვხსენი. ეს არის სენსორი. ახლა უნდა მივაბად სენსორი ტელეფონს. ამისათვის არ არის საჭირო NFC-ის გამოყენება, მიდება ტელეფონის და ასე შემდეგ. უბრალოდ ვრთავთ პროგრამას. მე წინასწარ გადმოწერილი მაქვს პროგრამა, ვიღებთ ყუთს, რომელშიც იყო სენსორი მოთავსებული და ვასკანერებთ მასზე არსებულ QR კოდს. დაინახა კოდი, წაიკითხა კოდი და დამიწერა, რომ სენსორთან მიერთებულია, 55 წუთი სჭირდება სენსორის გასააქტიურებლად. როგორც ხედავთ, სულ ეს იყო. 55 წუთში დაიწყებს სენსორი მუშაობას და მერე მოგახსენებთ როგორ და რანაირად მუშაობს. ასე რომ მობრძანდით, ფასი იქნება, სენსორის ფასი იქნება ყველაზე იაფი საქართველოში 120 ლარი. მობრძანდით, შეიძინეთ, სენსორი მუშაობს გამართულად. მადლობა ყურადღებისთვის.